Legendary Brawlery! Brawlery, aj gry! Tak no, lajke bije chlape, lajke bije ucilba, te legendary działa gdzie tu bał, tam się arda lajke bije arsi idzilba, da lajke te chlape, sami je tas legze u naudzie, te dresu je desa cku ja, sa uci ryba. Ogi sam tak gro, meu bał tu bije dresu tam się tba Brawl Stars oba smuka lejte, sa uci rym bie bie kwekne, ma chute biz gaxna li, čim se kam uci, 0 dian ozda hat ta jeram de, una gaxna, ta bie kota rafsi da maimu no bebi, toki de arda gau čak tko nju magis lajke bie zato oba, gamu cer tarchi vins piro lat hat arse, Tabla chadi ta chest itel maimunur gilox moket nakhivar guqurbs gamoceris garache amidomats gamoiceret ekhlave visis argavs gamocerel chadi tabla da gamoiceret vso gamoiceri khodo rafsis avgep ekhla zavida rafsis chuenia chueni euria oh my god bela khutina khuti oba khutina khuti kromatiki qovs da dakche erti brawleri kedo kho ori brawleri spike da emberiusi rafsunia მოდი ხა მოვუმატოთ ყველანაირი პავერები რაც კი მაქვს ესაა რეკვესტი გამიხსნის რაღაცა სპეციალური რეკვესტი თამაში არ მოიგე 15 თამაში მოიგე და 1000 გაძლევთო ეს რა მაიმუნობაა პირდაპირ 2 ტაიერი შეგიძლია იყო იმის ვენ რაც რავსი ყავს ჩეთერები არიან წავიდე პავერები მივცეთ მთლიანად ჩავახუტოთ ჩვენს რავსუნიას აი ესე ხოპ სადარი კიდე აი ესე და ვნახოთ მარტო პავერების მიცემით სადამდე შეგვიძლია ავიყვანოთ უბრალოდ და მე რა თქმა უნდა ყუთებსაც გავხსნით და საერთო ჯამში მივახწევთ 9 პავერს ხო? 9 პავერი რატომა წერეთ შემი კაი. დავიდა რაფსი. მიდი მივახწევთ 9-ს. ნუ ეს 4-ზეა ან 3-ზე. 3 და 5-ზე გავიდა დაში. გენიალურია 5. წავიდე ახლა დავიწყეთ გახსნები. ესე იგი ლეგენდარი შანსი ძალიან დაბალი მაქვს, მაგრამ იმედია რამე იქნება. ნიუა კრამბა გვერ გავგე რა რა ყვირებ ნიუ ნიუ ვარფერ ნიუ ვარა აა ისინი მაგას ხსნენ ამას ბოლოს გავხსნი ბოლოს კი რა თქმა უნდა შანსებს გაჩვენებთ ლეგენდაზე მაქვს 0.1 შანსი მაგრამ 4 თვია არ ამოსულია რა 4 თვია გავიდე მისმენ რაც ლეგენდარი არ ამოსულია ექაუნტზე ამიტომაც შეიძლება რამე იყოს ამ მოვიდეს რამე ნაირად ნუ თუ დალაიქებ და თქმა უნდა მოიგე 100% თაი 3000 ლაიქს თობა ვიდეო ლეგენდარიც ამბობა რა თქმა უნდა. წავიდე ბრაულ ბოლი კი და ბრაულ ბოქსები. ყოლესი ძიბილობა ბოქსები თუ ბრაულ სტარში გავა ხსნათ გადავხსნათ ასეც ქვია. ეჯა გდე ლეგენდარი შინ ბოთამაში შინ მიდი. მიდი. ხო ნუ პავერებს იღებთ, მაგაც ცოტას იღებთ, კაი. ნუ მოუშვეთ ბრაულ ბოქსები. მერე ბიგი ბოქსებს ვიყობი, მერე მეგა ბოქსებს და ეგ იქნება და ეგ იქნება რა. იმედია სადმე რამე დავარდება. ნუ გაჯეტები ყოლავარენ ჩვენ დავარდეს. გაჯეტებზე რა თქმა უნდა ხო ძალიან მაღალი შანსებია. ისე მოინტერესებს სტარზე ამდენი შანსი მაქვს. სტარზე. ეა, 1%, ანუ რაღაც სტარი შეიძლება მომივიდეს. ვიზი არ ვიცი, მაგრამ არის როგორც ჩანს. კაი, დავიწყეთ ბიგი ბოქსი. კარგი, არაფერი. ნუ ორი უნდა დაიწეროს რაღაცა, მაინც ამოცი მცინდეს. ორი უნდა დაიწეროს მინიმუმ. ობაც კაია. შემდეგი. ბუმ. ო! სტარი, ვიზე, პენი სტარი, დემეიჯი აკეთებს, ანუ ზონა აკეთებს, თანაერთი ნაუ ალსო დემეიჯი ნემის. აა, ჩემს ზონაში თუ ჩადგებიან 8-ს დააკლებს ყოველ წამში. დიდი არაფერია, მაგრამ წავალე ამ. კი, შემდეგი ბიგ ბოქსი. ისე ის ნახოთ სტარი შანსი კიდე მოქვს თუ არა. მა ინტერესებს ძალიან. კი, კიდე არის რაღაც თარი. შენიერია რა გინდა. შემდეგი. ოპა, რავსი, რავსი ხუდება ხო ნელელა. 6-ზე ხორ შეულია. 6-ზე შეულია წეს. 7-ზე. თავარი 7 არ გამომეპაროს უბრალოდ. ესე იგი 102 გჭირდება და ეგ არის 7-ზე გადავიყოთ. ანუ 7-ზე მე და იქნება რავსის გაჯიტიც ამომევიდეს უბრალოდ. ან იქ 9-ზე ავიყვანო და პიდაბიშ თარიც ამოვიდეს რავსის. რა ვიცი, რას გავიგებ, დამოვინდო მე პრინციპში. ოპა, პლუს 60 კაიო. მაგრამ მგონი მორჩა ხო 7-ზე მგონი. კი, დავიდე 7-ზე რავსი. ხოპ. ვაფ. ეგ არის გაჯეტი გაგვიხსნა, იქნებ გაჯეტი ამოგვივიდეს ახლა რავსის. რა მოხდება? მიდება. არა, არა უშავს. წინ არის კიდე შანსები. ბევრი ყუთია კიდევ წინ. აუ 92-ო რა ამბობს ან ძლევ რა უბედურება. მარგი. ეხლა უნდა დავარდეს, აი ხნახით.
აი ხა იქნება 100% წავიდა. აი ხლა ვალაიქებთ ყველანი, ვისაც ჯერ კიდე არ დაგვილაიქებია და გამოიწერეთ ახი ხახნო. ვისაც ჯერ კიდე არ გვაქვს გამოწერილი, დაბლა ჩადი, გამოიწერეთ ახლა ვი წითელ გილაქს მეჭირეთ და დავალაიქეთ კიდევ. იქნება რაღაცა სწაული. წავიდა. არაფერი. არანაირი არაფერი. კარგი. Big Boxy. 92. ვაუ. შემდეგი. ვაუ, არაფერი ისე. სასწაულია. როზი გადამყავს თვითონ უკვე 300 რაღაცა კი გადავიდეს. ეგ არის და 900-ს გადავა, ხო? აო, 550 უნდა რამბოვი 550. და ფულიც არ მეყოფა, ამიტომაც ნუ ყველასო გავხსნით ალბათ მე გადავა. იმედი მაქვს გადავა. 30 პლუსი, პლუსი, პლუსი. 28. და პლუსი 50, ხო? ნუ ფულში 50 გამოვიცანე რაგინა. კარგი, მოდი ხა ის big box-ს გავხსნათ და ის mega box-ს მივახსნათ ბარემს თარშოპიც. ბუმ. არაფერი, პლუს 91 კაია. და პირველი mega box-ის გახსნა. ყოველფრის დაგურგვინება თქვენი ლაიქი შეიძლება. წავიდე. არაფერი. აო, 192, კარგია. 1 mega-ს და ეგ არის, ხო? 9 power-ი არის. 4 mega დამიშე, სულ. ой мира ცოტა დავიდე. всё, ეხლავე ვალაიქებთ. აი ეხლავე ვალაიქებთ, ვისაც ჯერ კიდე არ დაგვილაიქებია და 100% იქნება. არ დალაიქეთ, ხო? რატო არ დალაიქეთ? რა დაგიშავეთ? ცოტა დაგჭირ. всё, ეხლა იქნება, უყურეთ. გეუბნები, ეხლა არის 100% უყურე. ეხლა უყურე. ეხლა მოდის რავსის რაღაცა პოინტები 5-900-ზე გადავა და მოდის რავსის გაჭირე. ნახე. ეს პოინტები. და ახლა არის ვაფშე სპაიკი. ლეგენდარი ბრავლერი. ორი ბრავლერი, აი ეგრე. ხახნო, ლაიქები ახლა ვე, ლაიქები აუცილებლად ლეგენდარი დავაგდეთ უბრალოდ. ამის არ დალაიქება არ შეიძლება. დალაიქეთ ახლა ვე 3000 ლაიქზე ვნაუჯეთ დღესვე, რასაც ქვია. საოცრება ეს უბრალოდ. ლეგენდარი ორი პრობლემი დავაგდე ერთ ვიდეოში უბრალოდ. ერთ ვიდეოში. წავიდე შემდეგი. შემდეგი გახსნები. ხუ, პაუერები გვინდა. ეხა იმბერი უნდა დავმაქსოთ უკვე. რაფსი ხო დაიმაქსა 900-ზე. ეხა იმბერიც უნდა დავმაქსოთ 900-ზე. აუცილებლად ასეც ქვია. ხო. წავიდა 1 2 3 ეგ არის. 4-ზე გადავიდა. წავიდა კიდევ ბოლო mega box-ი. მიდი სპაიკის დააგდებარი. ხო გიხარით 4 თვე გავიდა და აუცილებლად იქნება თქო. ეგრე არის, ან უნდა ელოდოთ ხახნებოდ, ვისაც არ გივარდებათ. ელოდით რა, 5-6 თვე შეერთხა აუცილებლად დააგდებთ ხოლმე რაღაც ლეგენდარს. ანუ მგონია რომ ეგრე არ იყოს ყოლასთან, რა ვიცი. რომ წელიწადში ერთხელ 100% დააგდებს რაღაც ლეგენდარს, ე წელიწადში ერთხელ. მაგიტომაც ეგრეა გათვლით ამაში, 4 წელი გინდათ 4 ლეგენდარისთვის, ან 2-3 წელი გინდათ რა, მაქსიმუმ 2 წელი გინდათ რომ დააგდოთ ყოლანერი დონაციის გარეშე. ხო. 2-3. მოგი დავაგდეთ, შვენიერი მიღწევები გვაქვს, ემბერი და რამსი დავაგდე, ძალიან მაგარი არის. აუცილებლად ნახავთ ვიდეოებს შემახსე. მათ აკაჩებს და ჩემ მაზრებზე ამ პრობლემებთან დაკავშირებით, რო არ გამოგჩეთ ეს მაიმუნობები. აუცილებლად გამოიწერეთ არხი, ჩართეთ ზარისკლაკი. მე კიდე ამით გეშვებით, შევხვდებით შემდეგ ვიდეოებში. აბა ხო. ნახვამდის.